დღესვე თბილისში პოლონეთის ტრაგიკულად დაღუპული პრეზიდენტის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართება. საღამოს ორგანიზატორის რუსთაველის საზოგადოების წარმომადგენლების თქმით, საღამოზე მწერლები და საზოგადო მოღვაწეები არიან მიწვეულნი. კაჩინსკის ხსოვნის საღამოს დაესწრება საქართველოს პირველი ლედი სანდრა რულოვსი და პრეზიდენტის დედა გიული ალასანია. Დევნილთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ გიორგი ბარამიამ აფხაზეთიდან დევნილ ბავშვებს მთაწმინდის პარკში უმასპინძლა. 30 ბავშვს შორის აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმიდან გადმოსული ბავშვებიც იყვნენ. გიორგი ბარამიას განცხადებით დევნილთა საერთაშორისო დღემ აღარ უნდა იარსებოს საქართველოში. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე იმედოვნებს, რომ მალე ბავშვები საკუთარ სახლებს დაუბრუნდებიან. Ეს ისინი ერთად არიან, როგორც აფხაზის ქართველი ბავშვები, ერთად თამაშობენ, ერთად იზიარებენ და ეს მეგობრობა, რომელსაც ჩვენ ხადაგებთ სიყვარულს, ახლა მომავალში დაბრუნებულიყვნენ აფხაზეთში და გაეგრძელებინ, რომ ესენი არიან ჩვენი მომავალი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამათვის. ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელ დღეს, რომ დავესწარი. დღეს კარგი იყო მანქანებზე სიარული და ამის შემდეგ კიდევ უნდა მოვიდე ხოლმე ბომბორას პარკში. Аксессуарების ახალმა ქართულმა ბრენდმა პოკეტი საგაზაფხულო კოლექცია შარდენზე გამოფინა. კოკეტი ხელნაკეთ აქსესუარებს ყველა ასაკის ხალბატონისათვის ამზადებს. საერთო ჯამში დღეს გამოფენის ორგანიზატორებმა ქსოვილისაგან და ძვირფასი თვლისგან დამზადებული 300-მდე ორიგინალური აქსესუარი წარმოადგინეს. შარდენზე გამოფენილი აქსესუარებით ნაკლებად ინტერესდებოდნენ მამაკაცები, თუმცა იყვნენ ისეთებიც, ვინც მეგობარი ხალბატონებისთვის ორიგინალურ საჩუქრებს ეძებდა. წარმოდგენილია საგაზაფხულო კოლექცია, ახლა რომელიც შეიძლება ჭარბობს ყვავილები, პასტელური ფერები, ნუ გარდა ამისა არის ყველა ასაკისთვის არის გათვლილი ეს აქსესუარები. განსხვავებული სტილი შევთავაზეთ მომხმარებელს, მოდაში შემოვიტანეთ, ასე რომ ვთქვათ, მოკლე მძივები, რომელშიც გამოყენებულია ქსოვილები, ასევე ნაქსოვი ყვავილები, რომელიც ყველაფერი ხელით არის ნამუშევარი. თეო მეგობრებმა გოგონა მარჩია უკვე გუში ნაფერთეთი მივთი ისეთი კონკრეტულად და დღეს მოვედი, რომ მისი დაკვეთა შევასრულო და შევძინა ისეთი და გავახარო, როგორც თვითონ თლის რომ გახარდება. Расაჭიროა ევროკავშირის ახალ პოსტ ლისაბონურ ერაში პოსტი, რომელიც შვედ დიპლომატს პიტერ სემნების უკავია. კითხავს ჟურნალისტი ტომას დევალი ინტერნეტ გამოცემა European Voices-ის მეშვეობით. წერილს ფორიმ პრესი აურცელებს სათაურით: კავკასიაში განსაკუთრებული როლის დაკარგვის რისკი. კითხვა ჟურნალისტი საკუთარ წერილში თავად პასუხობს: იმიტომ რომ ამ ქვეყნების ძველმოდური ვერტიკალური იერარქიებისთვის პერსონალებს მნიშვნელობა აქვს. იმ ორ და სამ ლიდერს, რომელიც აქ საკვანძო გადაწყვეტილებებს იღებს, მოსწონს, როდესაც ერთი მუდმივი თანამოსაუბრე ხავთ, ის ვისთანაც საქმის დაჭერა შეიძლება. რამდენიმე შემთხვევაში წარმომადგენლობას დიპლომატიამ ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა, იმისათვის, რომ ამ რეგიონს იმედის მომცემი მომავალი ჰქონდეს. თუმცა ჟურნალისტი ასევე წერს, რომ ადრე თუ გვიან ეს ძალა გამოცვლილი სამშვიდობო პროცესი ახალ ენერგიას მოითხოვს და ევროკავშირის იმ როლის შესრულება მოითხოვება, რომელიც მან პოსტ დეიტონის ბალკანეთში შეასრულა, აღმშენებლობის, კონტროლის და პოლიტიკური რეფორმების გარანტორის. მაგრამ ამას ისევ და ისევ ადრე ნახსენები წარუმადგენელი დასჭირდება, რათა დაამტკიცოს, რომ ამ ევროკავშირის მშვიდობიან ცვლილებებში შუამავლის ფუნქციის შესრულების უფლება აქვს. ამას ერთი წარუმადგენლის მარჯვე და პერსონალური ხელმძღვანელობა სჭირდება იმისათვის, რომ მისია მიღწევადი გახდეს, წერს თომას დევალი. საფრანგეთის პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი სანქტ-პეტერბურგშია, სადაც რუსეთის პრეზიდენტ დიმიტრი მედვედევ შეხვდა. საფრანგეთის პრეზიდენტის ნიკოლა სარკოზის განცხადებით, ირანთან მიმართებაში საერთაშორისო სანქციებზე რუსეთის მხარდაჭერა დადებითი არგუმენტებია რუსეთისათვის მისტრალის მიღების. როგორც სარკოზი სანქტ-პეტერბურგში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რუსეთს რომ სხვა პოზიცია ქონოდა, სისულელე იქნებოდა მისთვის მისტრალის მიღება. ამასთან სარკოზი მხაზი გაუსვა, რომ რუსეთი დიდი ხანია ბირთვული სახელმწიფოა და რუსი და ფრანგი მეცნიერები წლების განმავლობაში ერთად მუშაობენ. ავღანეთის სამხრეთით მდებარე ჰილმენდის პროვინციაში ორი ტერაქტი განხორციელდა. პროვინციის დედაქალაქ ლაშქარგაში მომხდარი პირველი აფეთქების შედეგად ქალბატონი და არასრულწლოვანი გოგონა დაიღუპა. ავღანეთის სამხრეთით მდებარე ჰილმენდის პროვინციაში ორი ტერაქტი განხორციელდა.
პროვინციის დედაქალაქ ლაშქარგახში მომხდარი პირველი აფეთქების შედეგად ქალბატონი და არასრულწლოვანი გოგონა ადგილზევე დაიღუპნენ. ერთი დაშავებული კი საავადმყოფოში მისვლისთანავე გარდაიცვალა. Ინციდენტის შედეგად 14 ადამიანი დაშავდა. ინფორმაციას ამის შესახებ ავღანეთის შინაგან საქმეთა სამინისტრო ადასტურებს. ასაფეთქებელი მოწყობილობა ქუჩაში მდგარ ავტომობილში იყო ჩამონტაჟებული. Მე აქვიყავი და დავინახე აი იქ გაჩერებული მანქანა. მე ქაბულში ბანკში ხელფასის ასაღებად მივდიოდი. უეცრად აფეთქება მოხდა. თინეიჯერი გოგონა, ქალი და 4-5 დაშავებული ადამიანი დავინახე. ამის შემდეგ ტერიტორია სამართალდამცველებმა დაიკავეს. პირველი აფეთქებიდან საათ ნახევრის შემდეგ უმაღლესი სკოლის შენობის წინ მეორე ნაღმია მოქმედდა. განხორციელებული ტერაქტის შედეგად 5 ადამიანი დაშავდა. დაშავებულთა შორის ავღანელი სამხედროა. ალბათ 20-30 ადამიანი დაშავდა. ფიქრობ, ნაღმი ხილით დატვირთულ მანქანაში იყო ჩამონტაჟებული. ჩვენ აფეთქების ხმა გავიგეთ, მოგვიანებით პოლიციამ ტერიტორიის დატოვება მოგთხოვა. მე უამრავი დაშავებული ხალხი ვნახეთ. დაშავებულები ალბათ 20-30-40 ადამიანი იქნებოდა. მომხდარი აფეთქებიდან ერთი დღით ადრე ქაბულში ნატოს ჯარების წარმომადგენლებმა გენერალ ჯოზეფ ლოცმა საერთაშორისო ძალების გარდაცვლილი სამხედროების რიცხვის სრდის შესახებ ისაუბრა. We are at war. Look at the southern and eastern regions. ჩვენ ომის პირობებში ვიმყოფებით. ავღანეთში დამატებითი ძალები ჩამოდის 19000 სამხედრო. მათი უმრავლესობა ამერიკის შეერთებული შტატების ჯარისკაცია. მათგან 60% უკვე ჩამოვიდა. აგვისტოსა და სექტემბერში მორიგნა კაცველი. სამხედროების რიცხვის და კონფრონტაციების რიცხვის გაზრდა გამოიწვია. ეს კი სამწუხაროდ მსხვერპლთა რაოდენობასაც ზრდის. გაეროს დასკვნის მიხედვით ავღანეთში ბოლო 3 თვის განმავლობაში მეამბოხეთა მოძრაობა საგრძნობლად გააქტიურდა. გახშირდა ავტოკოლონებზე თავდასხმის ფაქტები და ტერაქტები. ქალაქში საგანგებო მდგომარეობა 25 ივნისამდე გაგრძელდება. ამის შესახებ გადაწყვეტილება დროებითი მთავრობის წევრებმა მიიღეს. დღემდე იქ 1000-მდე ადამიანი ოლქის მთავრობას უგზო-უკვლოდ დაკარგული ნათესავების მოძებნაში დახმარებას სთხოვს. ყირგიზეთის დროებითი მთავრობა კი უგზო-უკვლოდ დაკარგულების შესახებ ზუსტ მონაცემებს არ ფლობს. დროებითი მთავრობის ხელმძღვანელი როზა უტუნბაევა ადასტურებს, რომ შეტაკებების დროს დაღუპულთა რიცხვი 2000-მდე გაიზარდა. კაშმირში კი სამართალდამცველებმა დემონსტრანტების დასაშლელად ცეცხლსასროლი იარაღი გამოიყენეს, რის შედეგადაც ერთი ადამიანი დაიღუპა. არიან დაშავებულები, ცარცის მონაწილეები 25 წლის მამაკაცის მკვლელობას აპროტესტებდნენ, რომელიც სამხედროებმა მოკლეს. მეამბოხეთა დაჯგუფებები კაშმირის დამოუკიდებლობისთვის ან პაკისტანთან შეერთებისთვის 1989 წლიდან იბრძვიან. ამ პერიოდის განმავლობაში კონფლიქტს 68000 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. დაღუპულთა უმეტესობა მშვიდობიანი მოქალაქეა. Сажа, сажа.